თოვლისა და ყინვის გამო საავტომობილო გზებზე დაწესებული შეზღუდვებიდან უმრავლესობა და ამ დროისათვის მოხსნილია საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით ვაზიანი, გომბორი, თელავის საავტომობილო გზაზე კობი, გუდაურის მონაკვეთზე, ასევე ნაქერალას უღელტეხილზე, ბორჯომ ბაკურენისა და თეთრიწყაროს უღელტეხილებზე აკრძალულია მისაბმელიანი ნახევრად მისაბმელიანი ავტოტრანსპორტის, ასევე 30 ადგილზე მეტი ტევადობის ავტობუსებისა და ტრაილერების მოძრაობა, ხოლო სხვა სახის ავტოტრანსპორტის მოძრაობა დასაშვებია მოცულების საწინააღმდეგო ჯაჭვების გამოყენებით. Рикотис ауэлтехиле монакვეს აქ არანაირი შეზღუდვა არ გვხსნადებული და ნებისმიერი სატრანსპორტო საშუალებისათვის მოძრაობა თავისუფალია. სხვა მხრივ, სხვა საქართველოს შეზღუდვა საქართველოს ტერიტორიაზე არ გაუჭირდება.